როგორი იქნება შემდეგი კვირა ლომებისთვის? ბრწყინვალე ლომებს გისურვებთ, რომ გქონდეთ ესეთივე დიდი ენერგიული კარგი მომდევნო კვირა, როგორიც არის დიდებული თქვენი ასტროლოგიური ნიშანი. ნახოთ ლომებთან რა ხდება. რას მიეზიდებით რაღაცა ტვირთი, დიდი მიგაქვთ ბოლომდე, მიგყავთ ბოლომდე რაღაცა საქმე. სწრაფად გადაწყდება რაღაცა საქმე, რომელსაც ძალიან დიდი ხანია აწვევით და მიგაქვთ გადასაწყვეტად. აი რაღაცა ბოლოში გაგყავთ რაღაცა საქმე მომდევნო კვირაში. ამას შეიძლება დახმარებაც დაგჭირდეთ და იღებთ კიდევაც ამ დახმარებას. საქმე, რომელსაც დიდი ხანია აკეთებთ და მიდის დასასრულისკენ და ძალიან დიდ ენერგიას ითხოვს თქვენსას. და ნახეთ, როგორ დიდ ენერგიას დებთ რაღაცა საქმეში, ძალიან სწრაფად უცებ მოხდება, სხვათა შორის დახმარებასაც მიიღებთ აქ. ეს ერთი მომენტი. მეორე, ლომებო, თუ კი თქვენ ელოდებით, ასევე, აი რატომღაც ეს ინფორმაცია მოდის, რომ გარკვეული ძალისხმევა, რაშიც გქონდათ ძალიან დიდად ჩადებული, თითქოს ახალ საწყისს იღებს ეს. ახალ საწყისს იღებს, ანუ დამთავრდება რაღაცა ერთი პერიოდი და იწყება ახალი, განახლება მოდის თქვენთან. აი ეს გაცნობიერება თქვენი, რომ დიდ ძალისხმევას ითხოვს, ანუ რაღაცა შეიძლება მეძლევა, მე ბედით, მაგრამ ჩემგანაც ითხოვს ძალისხმევის ჩადებას და მე ეს გავაკეთე ბოლომდე. ეს დასრულდება სწრაფად, მოდის ამის დასასრული, კარგი დასასრული, ძალიან კარგი დასასრული და ახალი ეტაპის დასაწყისი. აი ესეთი კვირა.